Radio Georgian Times-ი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3 გადაცემა შეიცავს კომერციული შინაარსის ინფორმაციას. გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია Georgian Times-ი, თქვენ უსმენთ და უყურებთ სამედიცინო გადაცემას პრევენცია მტკივნეული თემები და პროფესიონალი ექიმის რჩევები. სამედიცინო გადაცემაში პრევენცია ყველაზე სმენადი და ყურებადი გადაცემა თქვენი სამედიცინო პრობლემების გადასაჭრელად მულტიმედია პლატფორმაზე FM 92.3 აქტუალური სამედიცინო რჩევებით. რა არის დღევანდელი პრევენციის თემები? კარდიოქირურგია და მისი მთავარი გამოწვევები. ტოვებს თუ არა COVID-19 კარდიოლოგიურ პრობლემებს ბავშვებში და რას თავაზობს კლინიკა ჯერარსი აღნიშნული პრობლემების გამოსაკვლევად პაციენტებს. გულისთან დაყოლილი მანკები და მასთან ბრძოლის ქირურგიული საშუალებები და გადაცემის სტუმარი, როგორც ვაანონსებდით, ბატონი დავით ბერიშვილი, კარდიოქირურგი, მედიცინის დოქტორი, გულისთან დაყოლილი მანკების დეპარტამენტის ხელმძღვანელი კლინიკა ჯერარში. მაშასე თქვენ ტრადიციულად უნდა გვისმინოთ ჩვენ FM 92-სა და 3-ზე და დარეკოთ ტელეფონის ნომერზე 2910101, ან გვიყუროთ Facebook-ის ვებგვერდზე და მოგწეროთ შეკითხვები. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით სტუდიაში მობრძანებისათვის, რომ გამონახეთ მიუხედავად დაძაბული რეჟიმისა და იმ სიტუაციისა, რაც ზოგადად ქირურგებს, კარდიოქირურგებს და ექიმებს დღევანდელ მდგომარეობამ მოგიტანათ. ამას იმიტომ ვუსვამ ხაზს, რომ ასე ვთქვათ, შეთავსებით ყველა თითქმის ინფექციონისტებიც გახდით, ჩვენ ყველა თანაც ცხოვრობთ COVID-19-ის პირობებში. მოდი ჩვენი საუბარი დავიწყოთ, რადგანაც ეს ძალიან აქტუალური საკითხია დღეისათვის. ერთხანს გავრცელდა ასეთი ინფორმაცია, რომ COVID-ი და post-COVID-ური გართულებები ბავშვებში იწვევდა ქირურგიული პრობლემების გართულებებს ან წარმოქმნას. ტოვებს თუ არა, როგორც პროფესიონალის აზრით, COVID-19 კარდიოლოგიურ პრობლემებს ბავშვებში, რას თავაზობს კლინიკა ჯერარსი აღნიშნული პრობლემის გამოსაკვლევად ან თუნდაც პრევენციისთვის, ან კვლევების თვალსაზრისით ბავშვებს და მათ მშობლებს? პირველ რიგში მოგესალმებით ქალბატონო ეკა, პატუციმულო ტელემაყურებლებო და მსმენელებო. რაც შეეხება COVID-19-ის გავლენებს ბავშვთა გულზე, დიახ, კი, სამწუხაროდ ესეთი პრობლემა გაჩნდა. არ ვიტყვი, რომ რაც ახალი არის, იმიტომ რომ ვირუსული გავლენა ბავშვის გულზე ადრეც იყო ცნობილი, მაგრამ COVID-ის პანდემიის დაწყების შემდგომ რაც ეს შემთხვევები გახშირდა. პრინციპში ძირითადად ბავშვებში COVID-19 გადის ხშირად სიმპტომების გარეშე, მაგრამ გამოჯამრთელების დაახლოებით მეოთხე-მეექვსე კვირის შემდგომ შესაძლოა განვითარდეს ეგრეთ წოდებული მრავლობითი სისტემური ანთებითი სინდრომი. რაც ნიშნავს, COVID-19-ის გავლენა ესეთი ღრმა პრობლემა არის, რომ იწვევს ცვლილებებს პირველ რიგში სიზარღვების ყველაზე, აი, ვიწრო, ყველაზე ვიწრო სიზარღვებში, რაც იწვევს მეორე ორგანოების დაზიანებას. რაც შეეხება გულს, დაახლოებით 4-5% ბავშვებთან, ვინც გადაიტანა COVID-ი, იმართება ესეთი სინდრომი და ვისთანაც ეს სინდრომი, თქვათ, განვითარდა, მათში დაახლოებით 7-10% ლინდება მერე გულის ყუმშადობის დარღვევა. შესაძლოა იყოს ეგრეთ წოდებული კავასაკის დაავადების მსგავსე ცვლილებები, რაც შეიცავს კორონარული არტერიების გადაგვარებას. ამ შემთხვევაში აუცილებლად საჭიროა დროულად დადგინდეს დიაგნოზი, რომ განვითარებული არის ეს სინდრომი და ბავშვი უნდა იყოს მიყვანილი კლინიკაში, რომელიც სარგებლობს პირობებით, რომ გამოიკლიოს სიტუაცია, დაავადება და დანიშნოს მკურნალობა. აი, რას თავაზობს თქვენი კლინიკა ამ მიმართულებით მშობლებს, რომელთა ბავშვებმაც ან ფარულად, ან ღიად COVID-ი გადაიტანეს? დიახ, ნუ პირველ რიგში ჩვენ კლინიკაში არის გამოცხადებული სერვისი, თუ კი ბავშვს აქვს გადატანილი COVID-19-ის დაავადება, ჩვენ შედარებით იაფ ფასში, ბევრად იაფ ფასში ვთავაზობთ სკრინინგს, იმიტომ რომ
იმისთვის, რომ დადგინდეს არის დარღვევები თუ არა. Да, ამ შემთხვევაში თუ კი ხედავთ, რომ ბავშვზე საჭიროება ჰოსპიტალიზაცია, ჩვენ ვაწვენთ, რა თქმა უნდა, ვატარებთ ეთიოტროპულ პროსტორად ავატით, სიმპტომებზე მიმართულ მკურნალობას, სიმპტომებზე მიმართულ და რა თქმა უნდა ვცდილობთ, რომ გავაჩეროთ ეს პროცესი და რომ დარღვევები არ გაღმავდეს. იმიტომ რომ აი უფრო რომელი ვისაც ქონდა ბატონ დავით უფრო მიდრეკილება ან მანკის ან სხვა კარდიოლოგიური პრობლემები ბავშვებში უფრო პროვოცირებას ახდენს, თუ აი შეიძლება თუ არის ესეთი მაგალითები, რომ სუფთანია დაგზე დატოვა კორონავირუსმა ესეთი სურათი, ანუ წარმოქმნა ბავშვი კარდიოლოგიური პრობლემა. დიახ, სამწუხაროდ კი, იმიტომ რომ იყო ჩვენთან შემოსული ბავშვები, ვისთანაც ოჯახში იყო განვითარებული გადატანილი COVID-ი, მაგრამ ბავშვს არ შეეტყო არაფერი, მაგრამ დაახლოებით 6 კვირის შემდგომ განვითარდა ესეთი სინდრომი და სამწუხაროდ ესეთი პრობლემა არის. კი ბატონო. ზარია, როგორც რეჟისორი მაცნობობს, ბატონ დავით ყურსასმენი რომ გაიკეთოთ. დიახ, ისმენ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ვარ. დიახ, პირდაპირ ეთერში ხართ. ესეთი შეკითხვა მაქვს ბატონ დავითთან, როგორ გამოვეცხოთ ბავშვებში გულის თანდაყოლილი მანკი და თუ არის რაიმე სახის კვლევების ჩატარება საჭირო ამისთვის. და თქვენს კლინიკაში თუ ხდება მსგავსი მომსახურება აი ამ გულის მანკთან დაკავშირებით და როგორ გამოვრიცხოთ რომ ბავშვებს ამაზე რომ შეიძლება მეტი ინფორმაცია მოგვაწოდოს თუ არის შესაძლებელი. მადლობა. ჩვენ ვაპირებდით სხვა შორის ამ თემის გაშლას და გადავინაცვლოთ მაშინ უკვე გულის მანკებზე კონკრეტულად. თუნდაც COVID-თან დაკავშირებით დაასრულეთ თქვენ. პრინციპში დაასრულებულია და ვეცდები საკმაოდ მოკლედ გიპასუხოთ, სახელი ვერ მოვიცმენე ბოდიშით. კი ბატონო. დიახ, ჯერ ერთი მანკის განვითარების პირობები არის ძირითადად ნაყოფის პერიოდის ყოფნის დროს გადატანილი ინფექცია. შესაძლოა ორსულს ჰქონდეს უბრალოდ სურდა ან გრიპი, მაგრამ ეს სიტუაცია თუ ხდება მე-5-მე-8 კვირის ფარგლებში, მაშინ არის შანსი, რომ განვითარდეს გულის თანდაყოლილი მანკი. მანკის გამო აქტამ ხრიდან შემიძლია დავამატო, რომ დღევანდელ პირობებში ყოველი ორსულობა უნდა იყოს დაგეგმილი, რომ უნდა შემოწმდეს როგორც დედა, მომავალი დედა, ეგრევე მომავალი мама. და როცა უკვე ვთქვათ, ორსულობის პერიოდი მიმდინარეობს დაახლოებით 13 კვირიდან, შესაძლოა რომ დადგინდეს ნაყოფის პერიოდში 13 კვირიდან შესაძლოა დადგინდეს ეს დიაგნოზი ღმერთმა მოაშოროს ყველას, მაგრამ და მაგრამ არის ესეთი მანკები, რისი დადასტურება ანატომიური ზუსტი ანატომიის შესწავლა ხდება ცოტა მოგვიანებით, მე-16-მე-18 კვირის დროს. დიახ. და რაც ნაყოფის კვლევით დგინდება, ხო? უცლად მყოფი ნაყოფის კვლევით. კი ბატონო. კლინიკაში, რა თქმა უნდა, ეს სერვისი არსებობს, იმით რომ არსებობს ესეთი მანკები, კრიტიკული მანკები, რასაც ქვია, რომლებიც შესაძლოა მოითხოვონ ჩარევას და დაბადებიდან პირველ დღეებში, ზოგჯერ სათებშიც, ან თუ კი არაქირურგიულ ჩარევას, მაშინ მედიკამენტოზურ თერაპიას, რომ დასტაბილურდეს ბავშვი. როგორც ნაყოფის პერიოდში, ეგრევე ამის შემდგომ, ჩვენ ყველა სერვისს ვატარებთ. და იმუსურვებდი. დიახ, ძანეთ. ბოდიშით. ყველა მომავალ დედას უსურვებდი, რომ არ უნდა გამოტოვოთ ესეთი კვლევა, როგორც არის გულის ნაყოფის შესწავლა. ეს კეთდება არა მარტო ჩვენ კლინიკაში, არსებობს კიდევ სპეციალისტები, ვინც აკეთებენ ასეთ კვლევას და მაგრამ შემიძლია დავამატო, რომ კარდიოქირურგიულ კლინიკებში ასეთი ბავშვების ორსულების ნაკადი უფრო მეტია და რა თქმა უნდა გამოცდილებაც, აპარატურის გარდა გამოცდილებაც ბევრს ნიშნავს იმისთვის, რომ დროზე დაიდგეს დიაგნოზი. კი ბატონ. პირველი მრავალპროფილიანი კლინიკა საქართველოში, ჯერ არსი, რომელიც აშენებულია და აღჭურვილია თანამედროვე ევროპული სტანდარტების, შესაბამისად კურნალობის პროცესის ტექნიკური უზრუნველყოფით თუ აღჭურვილობის ხარისხით და უსაფრთხოების სისტემით და იმ აუცილებელი პარამეტრებით, რაც უყოფილი სამედიცინო მრავალპროფილური კლინიკისთვის არის აუცილებელი და დამახასიათებელი, უნიკალური ქირურგიული ოპერაციები კეთდება სწორედ ბავშვთა კარდიოქირურგიის მიმართულებით. აი თქვენ როგორც ამ დეპარტამენტის ხელმძღვანელი, რა ტიპის ოპერაციები კეთდება თქვენთან, აი თუნდაც გართულებული გულის მანკების შემთხვევაში? ასეთი კლინიკა,
ესეთი განყოფილების არსებობა გულისხმობს, რომ იქ უნდა კეთდებოდეს ყველა სახის ოპერაციები ყველა ასაკის და ყველა წონის პაციენტზე. ჩვენ გვაქვს გაკეთებული ოპერაციები და ნუ ჩვენ სულ 2 წელი არა სრულე 2 წელი შესრულდა რაც გაიხსნა აქ თბილისში ჩვენი განყოფილება. გვაქვს გაკეთებული საკმაოდ ბევრი ჩარევა უკვე და ვიტყოდი რომ პირველი 2 წლისთვის ძალიან წარმატებული რაოდენობა არის, ცუდია რომ რა თქმა უნდა მაგდენია ბავშვი ვისაც ესაჭიროება ეს დახმარება. ვაკეთებთ როგორც ენდოვასკულარულ ჩარევებს, ეგრევე ღია წესით კიდევ იქ სხვაობა არის ხელოვნური სისხლის მოქცევის პირობებში იმის გარეშეთაც. რითი რა შემიძლია თქვა, რომ არსებობს ესეთი მანკები, რომლებიც იბადება საკმაოდ იშვიათად, ძალიან იშვიათად. ჩვენ გვაქვს ამით ამაყოფა ალბათ არ შეიძლება, იმიტომ რომ მაინც ეს უბედურობა არის მშობლებისთვის, მაგრამ ჩვენ გვაქვს ყავს მიღებული ესეთი ბავშვები და ნაოპერაციები წარმატებით, რომლებიც ერთეულებს ბოდიშით როგორ საკმაოდ იშვიათი მანკით და მიდგომებით, რომელიც თანამედროვე არის არამარტო ჩვენ ქვეყანაში, ეგრევე ევროპაშიც, ამერიკაშიც. მაგალითად, ჩვენ გვყავს ესეთი უნიკალური кейსი, 2 დღის 2.5 კილოს ბავშვს. უზარმაზარი ფისტულის დახურვა და ამასაკის და ასეთი ანატომიის ფისტულის დახურვა ევროპაში ალბათ არ მომხდარა, იმიტომ რომ ჩვენ რაც გადავხედეთ, რაც თქვენთან გაკეთდა კლინიკა ჯერაში, რაც გადავხედეთ ლიტერატურა, ალბათ ჩვენი кейსი უნიკალურია ამ ხრივ და რა იყო ამ ოპერაციაში, რაც თქვენ გააკეთეთ კლინიკა ჯერაში, თავისი არსით უნიკალური? რა გაკეთდა ამ ფისტულის ირგვლივ, ანუ რა არის ეს? Ну, პირველ რიგში, რომ ეს ჩატარდა ენდოვასკულარულად, ეს ჩატარდა ასეთ წონასთან და ასეთ ასაკთან, ასე ეს 2 დღის ბავშვის ასაკი და იმიტომ რომ ესეთი ფისტულის არსებობა გამოიწვია უკვე მეორე დღისთვის სისხლის მიმოქცევის უკმარესობა, რის ფონზე უკვე ვითარდება არამარტო გულფილტვის უკმარესობა, ვითარდება უკვე პოლიორგანული ღვიძლის ნაწლავების თირკმელების და ასე შემდეგ. და ნუ ამის გარდა საკმაოდ კიდევ გვაქვს რამოდენიმე საინტერესო შემთხვევები, მაგრამ ახლა არ ვიტყვი, რომ ძირითადი ნაკადი პაციენტების, რაც ჩვენთან შემოდის და რასაც ვაკეთებთ, რომ მარტო ჩვენ ვაკეთებთ, იმიტომ რომ საქართველოში არსებობს კიდევ ერთი საკმაოდ ძველი კლინიკა, რომელიც წარმატებით მუშაობს ასეთ სტანდარტულ მანკებზე. კი ბატონო. არა, აქ არ არის საუბარი რამე ექსკლუზიურზე, ანუ ზოგადად საუბარი არის, რომ თქვენი კლინიკის ამ სრულყოფილ მრავალპროფილურ დატვირთვაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არის ოპერაციები, რომელიც მხოლოდ ერთი ვიწრო სპეციალისტების ჩართულობას არ ითხოვს და მრავალპროფილურად უნდა შესრულდეს და ეს განასხვავებს იმ კლინიკებს თქვენი კლინიკისგან. უბრალოდ თქვენი კლინიკას ანიჭებს პრიორიტეტს მიმართულებითაც. კარგი, და აი რა იწვევს ამ დაავადებებს გულის მანკებს, ბატონო დავით? აი არის თუ არა რაიმე წინასწარ განწყობებია რაღაც გენეტიკური ფაქტორები, გასაგებია ორსულობის დროს დედის ინფექციური დაავადებები და ასე შემდეგ. მაგრამ აი შეიძლება რომ რამდენად ხშირი, ახლა ძალიან რთული ამის ესე თქვა, მაგრამ აი სტატისტიკური სურათი როგორია? მაშინ ქალბატონო ეკა ამ საკითხზე მაშინ ზარს უპასუხოთ და შემდეგ უკვე დიახ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გამარჯობათ. მოგესალმებით, გამარჯობათ ბატონო დავით. ისიც ამაინტერესებს, რას ნიშნავს თეთრი და ლურჯი მანკები და ახლობლის ბავშვს დაუდგინეს ეს დიაგნოზი და თან უთხრეს რომ სასწრაფოდ ხარო საოპერაციო და მაინტერესებს ეს რას ნიშნავს თეთრი და ლურჯი მანკი. მადლობა ზარისათვის. დიახ, პასუხოთ ჯერ სვენელი გველოდება და ხასტა. დიახ ქალბატონო, მოკლედ თეთრი და ლურჯი მანკი ეს არის საკმაოდ გაფართოვებული კლასიფიკაცია. დიახ. არს მანკი, ძირითადი აზრი იყო ის ადრე, რომ მანკები, როცა ფილტვებში მიეწოდება შეზღუდული სისხლის ნაკადი, იწვევს ჰიპოქსემიას, ესე ჟანგბადის უკმარისობას. და მანკები, როცა პირიქით მატულობს ფილტვებში ნაკადი, იწვევს ესე ეგრეთ წოდებული ბლედნი, როგორ ეს? ფერმქთალი. ფერმქთალი მანკი. მაგრამ ეს კლასიფიკაცია არის საკმაოდ მარტივი და
შესაძლოა პირიქით ლურჯი მანკი იყოს ისეთი ანატომიის, რომ ბავშვს არ დაჭირდეს ოპერაცია, ქირურგიული ჩარევა პირველ წელს, მეორე წელსაც, ნუ უფრო პირველ წელს. და ფერმთალი მანკი პირიქით შესაძლოა იყოს ისეთი, რომ ესაჭიროებოდეს ჩარევა ახალშობილთა პერიოდში. ამიტომ ამის დასაზუსტებლად, რა თქმა უნდა, საჭიროა მანკის სახელი და დასახელება. მოგახსენებთ, რომ საერთოდ გულის თანდაყოლილი მანკების კომბინაციებში და იზოლირებულად არსებობს დაახლოებით 200 სახის მანკი. და რა თქმა უნდა, ზუსტი ანატომიური კვლევა, პირველ რიგში ეხოკარდიოგრაფიული და იმის შემდგომ იდგმება უკვე საკითხი, რამდენად საჭიროებს დროულ როდის საჭიროებს ჩარევას. და კარგი, დაი ძალიან ბევრი სამადლობელი წერილები მოდის პირდაპირ ეთერში, თქვენი მისამართი წავიკითხავ, რამოდენიმეს მადლობა გვინდა გითხრათ თქვენ და თქვენს კლინიკას ყველაფრისთვის, რაც ჩვენი შვილისათვის გააკეთეთ. დღეს რომ ჩემი გოგონა 6 თვის გახდა და მის ღემოს ხედავ თქვენი დამსახურება, აუ ასევე თამუნა და ბატონი მამუკა, დიდი მადლობა გითხრა ჩვენი ბიჭი, თქვენი წყალობით კარგად არის ახლა, ძალიან დიდი მადლობაო. ყოველას ვერ წავიკითხავ იმდენია, როგორც ჩანს ძალიან ბევრი მადლიერი პაციენტი გყავთ. ჩვენ საუბრობდით ბატონ დავით, ანუ როგორც უკვე ეს წინასწარ განწყობები და გენეტიკური ფაქტორები, ვიდრე რეკლამაზე გავალთ 2 წუთი გვაქვს ჩვენ და 2 წუთში ვეცდები. წეღან უკვე უპასუხე ქალბატონს, რომელიც რეკავდა, რომ ძირითადად ინფექციები მერე უკვე გება საკითხი ან სრიდა ბიტანია, ესე გარემო, ესე იგიო გასხივება, იგიო კვება. ბატონ დავით აქვს რუსული განათლება და ამიტომ რუსული სამედიცინო განათლება აქვს მიღებული და თავისთავად მივიღე თბილისში, მაგრამ სოხუმში ვარ დაბადებული, გაზრდილი და მე რუსეთში მუშაობდი ბაკლოვის ცენტრში 33 წელი, მაგიტომ აპატიეთ. თავარია რომ კარგად აკეთებთ ოპერაციებს, ასე რომ დიახ, გისმენთ. Вот, да, ესე იქ ინფექციური, მე გარემოს ქმედება, გენეტიკური, რა თქმა უნდა, არსებობს ფაქტორი და არის კიდევ კაზუისტიკური, როცა ფაქტორი არ დგინდება. სტატისტიკურად საქართველოში იბადება, ну, ჩვენ ბევრად არ განსხვავდებით სხვა ქვეყნებს, დაახლოებით 8-15 ბავშვი იბადება ყოველ 1000 ახალშობილზე უკვე გულის მანკით. ну, ჩვენთან შეგვიძლია ჩავთვალოთ, თქვათ 10 ბავშვი 1000-დან. რას ნიშნავს, რომ ძირითადად საქართველოში დაახლოებით იბადება 450-დან 500-მდე ასეთი. ეს მსოფლიო სურათთან შედარებით მაღალი მაჩვენებელია, ბატონ დავით? არა, საშუალო, იმიტომ რომ არს, ну, ჩვენ ზუსტი მონაცემები არ გვაქვს, სამწუხაროდ ადრე დროული გამოვლინება და დროული დიაგნოსტიკა სერიოზული პირობების გამო ჩვენთან შეზღუდულია და ამის გამო ჩვენ უკვე დავიწყეთ და გასულ 2 წელს ჩავატარეთ დაახლოებით 5 საქველმოქმედო აქცია, როცა გავდიოდით უბნებში, რაიონებში და ვნახულობდით ყველა ბავშვებს, აი მოყავდა თქვა 80 ბავშვი დღეში, ვათვალიერებდით და თუ კივლინებდებოდა მანკი, ვაძლევდით რჩევებს ამ და და კიდევ მაშინ დამატება მინდოდა კლინიკაზე, თქვენ რო თქვით, რა თქმა უნდა, მრავალპროფილური კლინიკა ბევრს ნიშნავს, მით უმეტეს ბავშვთა კარდიოქირურგიას აუცილებლად ესაჭიროება კომპიუტერული, გარდა კატლაბის ანგიოლაბორატორიის ესაჭიროება კიდევ კომპიუტერული ტომოგრაფია და მაგნიტური ტომოგრაფია. და მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ჯერ მაინც ვართ ერთადერთი კლინიკა, ვისაც აქვს აი ეს ბავშვებისთვის დამიზნული კომპიუტერული ტომოგრაფიის სერვისი, ანესთეზიით და ანესთეზიის გარეშე. აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც სკრუპულოზურად ზუსტ სურათს იძლევა ბავშვის თანდაყოლილი მანკების გამოსავლენად, ხო? აი ზუსტად კარდიოქირურგიულ დარგში ვიძახი, იმიტომ რომ მოკლედ. კი ბატონო. კარგით, რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდეგ ჩვენ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3. გადაცემა შეიცავს კომერციული შინაარსის ინფორმაციას. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, სამედიცინო გადაცემა პრევენცია გადის, თემები ტოვებს თუ არა COVID-19 კარდიოლოგიურ პრობლემებს ბავშვებში და რას თავაზობს კლინიკა ჯერარსი.
აღნიშნული პრობლემების გამოსაკვლევად პაციენტებს გულის თანდაყოლილი მანკები და მასთან ბრძოლის ქირურგიული საშუალებები გადაცემის სტუმარი ბატონი დავით ბერიშვილი, კარდიოქირურგი, მედიცინის დოქტორი, გულის თანდაყოლილი მანკების დეპარტამენტის ხელმძღვანელი კლინიკა ჯერარში. გვისმინეთ FM 92.3-ზე, დარეკეთ ტელეფონის ნომერზე 2-81-01-01, გვიყურათ Facebook-ის ვებგვერდზე და მოგწერეთ შეკითხვები. ძალიან საინტერესო ნაწილზე გავჩერდით, თქვენ გინდოდათ მადლობის თქმა იმ პაციენტებისთვის, რომლებმაც პირდაპირ ეთერში გამოგიგზავნეს თქვენ სამადლობელი წერილები. დიახ, რა თქმა უნდა, მადლობა მინდა თქვა ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ სიტყვებით ახლა წერილები გამოგიგზავნა, მაგრამ ეს უფრო მავალდებულებს რო და არა მარტო მე ჩვენ გუნდს რო ვიყოთ თანამედროვე დონეზე განვითარების დამუშავების და თუ მაქვს ერთი წუთი მინდა დავამატო ქალბატონო ეკარო, ზოგჯერ მეკითხებიან გრძნობ თუ არა თავს წარმატებულ ქირურგად და ყოველთვის არასდროს არ მაქვს ამაზე პასუხი, იმიტომ რომ არ გრძნობ თავს წარმატებულ ქირურგად, იმიტომ რომ წარმატებული ქირურგი ის არის, ვინც არასდროს არ შესულა საოპერაციოში. ალბათ მარტო მაგი. იმიტომ რომ არ არსებობს არც ერთი ქირურგი, უნივერსალური ფორმულა ხო? Ну, არ არსებობს არც ერთი ქირურგი, ვისაც არ აქვს თავისი სასაფლაო და სამწუხაროდ და მაგიტომ რა წარმატებაზე შესაძლო იყოს საუბარი, როცა მაინც ხდება ესეთი შემთხვევები, როცა ჩვენ ვკარგავთ. ახლა კარდიოქირურგიაში ეს ყველგან არის ესეთი სტატისტიკა სამწუხაროდ, ყველა ქვეყნებში, ყველა კლინიკებში, მაგრამ საბოლოო ჯამში სტატისტიკურად თქვენ ეხმარებით ადამიანებს გამოჯანმრთელებაში, ზარია ხაზე. ბატონ დავით, მოგესალმებით. მოგესალმებით. ესეთი კითხვა მაქვს, შესაძლებელია თუ არა რომ მანკი არ გამოვლინდეს მთელი ცხოვრების მანძილზე და ოპერაციის შემთხვევაში სრულად მოგვცემს თუ არა მედიცინა გარანტიას, რომ განიკურნება იგი მანკისგან ადამიანი? მადლობა. ბოლო ნაწილი კითხვის. თუ არ გამოვლინდეს და ანუ შეიძლება თუ არა რომ მანკი ისე იყოს ადამიანში, რომ არ გამოვლინდეს მთელი ცხოვრება და მეორე მაგალითად გაიკეთა ოპერაცია ადამიანმა, სრულად გამოჯანმრთელდება თუ მაინც არ იძლევა ეს რუ გარანტიასო? დიახ. ძალიან საინტერესო შეკითხვა იყო, სხვა შორის აი გამოვლენასთან დაკავშირებით მეც მაინტერესებს. დიახ. მოდით ცოტა ისეთ გავყოფ. არის გულის თანდაყოლილი მანკი და არის ფიზიოლოგიური განვითარების შეჩერება. რა თქმა უნდა, შესაძლოა რომ არ გამოვლინდეს მთელი ცხოვრების მანძილზე გულის თანდაყოლილი მანკი, მაგრამ მარტო იმ შემთხვევაში, თუ პაციენტი არასდროს არ მიმართა ექიმს, ვიწრო სპეციალისტს, არ გაიკეთა კვლევა და რა თქმა უნდა არც ის თავის მანკზე. არის ესეთი ჩუმი მანკები, რომლებიც თავის გავლენას უკვე გამოავლენენ მოგვიანებით, შესაძლოა 1-2 წლის ასაკში, შესაძლოა 20-25 წლის ასაკში, არის ზოგი მოგვიანებითაც. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევებში შესაძლოა ადამიანი იყოს არა ოპერაბილური უკვე. ამიტომ უმჯობესია რომ ბავშვობიდან მოხდეს ამის კონტროლი. რა თქმა უნდა, დაბადებიდანვე, იმიტომ რომ თუ კი არ გამოვლინდა მანკი, ეს შესაძლო ესე იყოს ან აპარატურის პრობლემა, ან ექიმის პრობლემა, იმიტომ რომ თქვენ როცა თქვათ მიდიხართ რომელიმე ბოდიშთ ანალოგიაზე და ყავთ მერსედესი და მიდიხართ იქ სადაც აკეთებენ ჟიგულს, ხო? და რა თქმა უნდა, ჟიგულის ხელოსანმა, მიუხედავად იმისა, რომ წირვალი ხელოსანი იქნება ჟიგულის, ვერ გააკეთებს, ვერც გაიგებს რა ხდება მერსედესში. ნუ ახლა ბოდიშით სიტყვაზე ესეთი ძალიან კარგი შედარება, ამიტომ სწორედაც კვალიფიციურ კლინიკაში და კვალიფიციური სპეციალისტების ჩართულობით უნდა მოხდეს გულის თანდაყოლილი მანკების გამოვლენა და მკურნალობა, რაც კლინიკა ჯერარში და იმავე გულის მანკების თანდაყოლილ დეპარტამენტში არის შესაძლებელი. მოდით, ძალიან ბევრი კითხვები დაგვიგროვდა ბატონ დავით კონკრეტული და მივყვეთ ხომ. მოგესალმებით ბატონ დავით. ჩემი ბავშვი 2 თვის გახლავთ, კვების დროს ადვილად იღლება, სუსტი წოვა ახასიათებს, ქოშინი. მითხრეს რომ ეს არის გულის დაავადების სიმპტომი, მაგრამ ჯერ ადრეა მის ოპერაციაზე ფიქრი და საერთოდ გასინჯვაზე, ვიდრე 6 თვეს არ გადაივლის და არ დაეხურებაო საუბარია გულის სარკოზზე და თქვენი რეკომენდაცია როგორიაო? პირველ რიგში დაღლილობა, როგორც იგივე სიცხე, ვთქვათ, სიცხე ახასიათებს არა მარტო გრიპს, კოვიდს, შესაძლოა დახასიათოს ნებისმიერი სხვა დაავადება, დაჟე არა მარტო ინფექციური. ეგრევე დაღლილობაც შესაძლოა იყოს გამოწვეული სხვა მიზეზებით, მაგრამ
თუ კი უკვე დგას საკითხი გულის მანგზე, აი გული მაშინ უნდა გამოერიცხოს. იმის მიხედვით რა ანატომია არის, რა მანკი არის, შესაძლოა გაკეთდეს ან ეხლა, ან მოგვიანებით, ამას რა თქმა უნდა გადაწყვიტავს ექიმი და არც ერთ ექიმს არ უნდა რომ ზიანი მიუტანოს თავის პაციენტს და გარდა ამისა არის არსებობს მანკები, როცა შესაძლოა ჯერ თავიდან თერაპიის დაწყება და შესაძლოა ამ თერაპიაზე ბავშვი უფრო უკეთესად იქნება, უფრო კარგად იზრდება და რა თქმა უნდა არსებობს მანკები, რომლებიც შესწორება სასურველი ამოხდეს ოდნავ მოგვიანებით, როცა ბავშვი იქნება უფრო გამძლე. მაგრამ არსებობს ისეთებიც, როცა პირველ დღესვე საჭიროებს ჩარევას. კი ბატონო, დიდი მადლობა. ბატონ დავით, გისმენდით, მოგესალმებით. კარდიოსკლეროზის კორონალური სისხლის მიმოქცევის დაქვეითების დროს ბავშვზე გვირჩიეს სასწრაფო ოპერაციის გაკეთება საქართველოში. ხოლო უცხოეთში გვითხეს, რომ ასეთი ოპერაციის მიზან შეწონილობა არაერთ მნიშვნელოვანი და ინდივიდუალურად გადასაწყვეტი საკითხია. სიტყვა სიტყვით გწერთ პროფესორის ციტირებას. ბავშვი არ გაუსინჯავს, უბრალოდ გაუგზავნეთ ჩვენი კვლევები. თქვენ რას გვირჩევთ ბატონ დავითო? Патриციულო მშობლებო, კარგი იქნება, რომ აი ამ კლევებს თუ გამომიგზავნიდით, ან ჯერ არის Facebook-ზე, ჩემი სამარძე, ან და თვითონ კლინიკის მისამართი ბრძანით, იმიტომ რომ იწერებიან სადმდებარეობს უბრალოდ. მაშინ შეგიძლიათ აი ლათინურად რო დაწეროთ დავით ბერიშვილი, შეგიძლიათ ნახოთ Facebook-ში ჩვენი გვერდი, ეს პირადი გვერდი არ არის ჩემი, ეს არის ჩვენი განყოფილების გვერდი და იქ როცა თქვენ კითხვას ნახავთ და კლევებს ნახავთ, ვეცდებით გიპასუხოთ საკმაოდ ზუსტად, იმიტომ რომ თქვენ რაც დაასახელეთ საკმაოდ სერიოზული დიაგნოზი არის და ბევრი კიდევ რაღაც დამახასიათებელი მაჩვენებელი გჭირდება იმისთვის, რომ გაგცეთ ზუსტი პასუხი და არა ესეთი პოპულარული. კი ბატონო, კლინიკა ჯერარსი. შეგიძლია მიბრძანდეთ და ბატონ დავით ბერიშვილი სწორედ ამ კლინიკაში. დიახ, ანდა თუ თბილისში იმყოფებიან ან ახლოს თუ არ უჭირთ ჩამოსვლათ, ჩამოვიდნენ, ან კარგია რომ ჩამოიყვანონ ბავშვი, ჩვენ ნახავთ ის და წმე ვიღებთ ჯერ და უკვე გვეცნობა რა აქვს ბავშვს. კი ბატონო. ასევე გულის მანკების ფონზე მიმდინარე ორსულობა გართულების რისკს შეიცავს. ანუ მაგალითად ბატონ დავით, თუ მე მაქვსო გულის მანკი, ყველა შემთხვევაში ჩემ შვილსაც ექნებაო? არა, საბედნიეროდ არა. არსებობს даже ძალიან რთული მანკები, რის შემდგომ იმ შობი არის ნორმალური ჯანმრთელი ბავშვების. მაგრამ ეს სამწუხაროდ არ გამორიცხავს იმას, რომ რომელიმე თაობაში არ გამოვლინდება ან მსგავსი, ან ნუ უბრალოდ გულის თანდაყოლილი მანკი. დიახ, კი ბატონო. 8 თვის პატარას მოულოდნელად უძნელდება სუნთქვა, ასთმური არ არის, ბავშვ ტუჩები და კანი ულურჯდება. გვითხრეს, რომ ეს გახლავთო არითმიული დარღვევაო და ჯერ ოპერაციას არ საჭიროებსო. თქვენ რას გიჩვენთო? კიდევ ერთხელ მიმართავ მშობლებს პატივცემულო დედიკოებო, მამიკოებო. დიახ. აუცილებლად ბავშვს, აი უბრალოდ გულის უბრალოდ უბრალოდ რომ შეფასდეს გულის რძათა სისტემის ქმედება, ფუნქციონირება, ეს საჭიროება მინიმალური რამოდენიმე კვლევა. ეს არის პირველ რიგში ეხოკარდიოგრაფია, ელექტროკარდიოგრამა და სატურაციის გასინჯვა. ეს არის ძირითადი პირველი ეტაპის კვლევები. და მარტო ელექტროკარდიოგრამით და ესე დაღლილობა თუ აქვს ბავშვს, მარტო ელექტროკარდიოგრამით ან ფონენდოსკოპით, რა თქმა უნდა, შეუძლებელია ეგეთი დიაგნოზის და რეკომენდაციების დასმა. Даже შემიძლია ვთქვა, რომ წინასწარ ალბათ ვიტყვი, რომ შესაძლოა იქნება კითხვები, რომ აი ასე და ასე უსმენდნენ და ვერ მოისმინეს მანკი. არსებობს მანკები, რომლები ყურითაც არის მინება რაღაც პერიოდამდე, სანამ კი არ დაიწყება დეკომპენსაცია. დიახ, გასაგებია. არის კითხვები, სად ამდებარეობსო კლინიკა ჯერარსი, ზღვის უბანი, მუხიანი ქუჩაზე ნომერ 2-ში. აქ არის სწორედ ბატონი დავითის კაბინეტი, უშუალოდ შეგიძლიათ რომ ბატონ დავითს ესტუმროთ მათ, იმიტომ რომ არის მოთხოვნები, გწერა რომ სად შეიძლება მასთან მივიდეთ ამ დასკვნებითო და კვლევებითო. დავამატებთ. კი ბატონო. ბატონ დავით, არის თქვენი მისამართით ესეთი კითხვა. გამარჯობათ, გისმენდით ბატონო დავით. ბავშვი არა ვარო, მაგრამ მაინტერესებს შესაძლებელია თუ არა ნიტრალური სარხვის
პროლაფსის გასწორება პროთეზირების გარეშე. არ შეიძლებაო დაგრძელებული ნაწილის უბრალოდ მოკვეთა ისე, რომ სისხლი წინაგულში არ ბრუნდებოდესო. მადლობა ასეთი. აი პრაქტიკულად უკვე განვითარებული ადამიანი არის, უკვე გეგმა შეადგინა თავისი ოპერაციის. ჯერ ერთი უნდა შეფასდეს ეს პროლაფსი, შესაძლოა არც საერთოდ არ საჭიროებს ჩარევას. იქ შეფასება მიდის არაპროლაფსის, იმ ნაკლოვანების ან სტენოზის, რომელიც არის ამით გამოწვეული და მოკლედ ისე ეხოკარდიოგრაფიის შემდგომ შესაძლოა ითქვას, საჭიროებს თუ არა ჩარევას, შესაძლოა თუ არა პლასტიკის გაკეთება, თუ აუცილებლად არის პროთეზირება გასაკეთებელი, იმიტომ რომ არის შემთხვევები, როცა აფრები გადაგვარებული არის ისე, რომ იქ პლასტიკა ვერ კეთდება, ან რომ გაკეთდეს საკმაოდ მალე შეიძლება მოითხოვოს განმეორებით ჩარევას. ამიტომ გასაგებია. ბატონ დავით, ექოსკოპიაზე მითხრას, რომ ნაყოფს აქვს პარკუჩთაშუა ძგიდის დეფექტი, სუბაორტული საშუალო ზომის. აღინიშნება აორტის დექსტრაპოზიცია 30%-ითო. ძალიან გთხოვთ, იქნება ამიხსნათ, რომ ძალიან რთული მდგომარეობაო, რა შედეგებს უნდა ველოდეთ ბავშვის მდგომარეობას დაბადების მომენტისთვის და აუცილებელი იქნება თუ არა ოპერაციაო ვრცელი კითხვისთვის ბოდიშო და ასევე პოსტოპერაციული პერიოდი თუ გაუკეთდება დაბადებისას რამდენ ხანს გაგრძელდებაო. Ну ამ ეს მონაცემები, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ეს შესაძლოა იყოს შემადგენლითი ნაწილი რამოდენიმე მანკის. რადგანაც არის უკვე დექსტრაპოზიცია აორტის, ის პარკუჩთაშუა ძგიდის დეფექტი არ დაიხურება. ესე და ეს შესაძლოა იყოს ესეთი მანკების ნაწილი, როგორც არის ან საერთო ღერო, ან ფალოსტეტრადა, ან ფილთვის არტერიის ატრიზია, ან უბრალო ორმაგი ესე აორტის და ფილტვის არტერიის გამოსვლა მარჯვენა პარკუჩიდან. მაგიტომ ეს დასაზუსტებელი არის მანკის ანატომია და რომ ბავშვის ნაყოფის, რა თქმა უნდა, ნაყოფის და იმის შემდგომ შესაძლოა ითქვას როდის დაჭირდება ჩარევა, რა სახის ჩარევა იქნება. ასეთ ანატომიის დროს თუ კი ვთქვათ, ვიტყვით, რომ ეს ფალოსტეტრადა არის ან ფილტვის არტერიის ატრიზია, ну იგივე რაც დავასახელეთ ეგან, ეს შესაძლოა იყოს არა ერთ ეტაპიანი, უფრო ორ ეტაპიანი კორექცია იმის მიხედვით, რა ანატომიური ცვლილებები დაგვხვდება კიდევ კვლევის დროს. გასაგებია. ბატონ დავით, გისმენდით, ვარ 26 წლის ბიჭი, ბავშვობიდან მქონდა მიტრალური პროლაფსი, პირველი ხარისხი 4 მმ იყო, როგორც მახსოვსო. მთელი ბავშვობა ვიყავი კარდიოლოგიის დაკვირვების ქვეშ. 17 წლის ასაკამდე 4 წელი ზედიზედ ვიკეთებდი ექოს და არაფერი ჩანდა. კარდიოლოგმა მითხრა, რომ შესაძლებელია პროლაფსი გამქრალიყო და მომილოცა. მაგრამ ახლა ხანდახან აქვს გულის აჩქარებები. შემთხვევით შარშან გავიკეთე ექო და აღმოჩნდა ისე მიტრალური პროლაფსი, მეორე ხარისხი, ოღონდ 6 მმ რეგურგიტაცია პირველი ხარისხი. არ ვიცი, ფსიქოლოგიური მომენტია თუ მართლა მაწუხებს და რაც გავიგე ამის შესახებ, ძალიან დათრგუნული ვარ. პულსი სულ ხელში მიჭირავს, ოჯახის შექმნას ვაპირებ, არ ვიცი როგორ იქნება ჩემი ცხოვრების განრიგი და ოპერაციის მერე ხელოვნური სარქულით რამდენი ხანი შეიძლება სიცოცხლეო. მადლობა რომ გვისმენთ. არ ვიცი ხა ზუსტად ამაზე პასუხი რამდენად, ბატონ დავით, გიპასუხებთ? დაპასუხებ რატომ ცარა და პირველ რიგში უნდა შეფასდეს კიდევ დამატებითი მაჩვენებლები, აი მარცხენა წინაგულის ზომები და მარჯვენა მარცხენა პარკუჭის ჰეომეტრია. იგივე რაც ეს პირველ ვთქვათ, ხარისხის მიწოდება სარქლის ნაკლოვანებაზე საკმაოდ სუბიექტური მონაცემია და შესაძლოა ერთმა ექიმმა ითქვის, რომ ეს მეორე ხარისხის ხარი, მეორე სხვა ექიმი შეაფასებს ან 2/9 ან პირიქით 1/9. აქედან გამომდინარე და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, თუ კი წინაგული გადიდებულია, შესაძლოა ჰქონდეს პაციენტს რითმის დარღვევები, რაც გამოწვეული არის ამ ქმედებით. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მაშინ საჭიროებს ჩარევას, იმიტომ რომ მიტრალის ნაკლოვანება რომ გაუქმდეს და წინაგულიდან არ იყოს უკვე რითმის დარღვევები. შესაძლოა საკმარისი იქნება ჯერ
თერაპიაზე მყოფნა. ამიტომ უნდა მიმართოთ თქვენ რადგანაც უკვე მოზრდილი ბზანდებით, უნდა მიმართოთ მოზრდილ კარდიოლოგს და კარდიოქირურგს, სასურველი არა ორივემ ერთად ნახონ და შესაძლოა არითმოლოგსაც. ეს უკვე იქ გადაწყვეტენ და ან თერაპია, ან ჩარევა, ან საერთოდ არაფერი. Да, рад შეიძლება შეხებაში დამიჯერეთ, რომ თუ რიტმის დარღვევები არ გაქვთ ისეთი მნიშვნელოვანი, არაფერი არ მოხდება. შეგიძლიათ ერთ ხელი გაუშვათ პულსი არ სინჯოთ მუდმივად და ამის ახო ოჯახის შექმნათ, ამის გამო გულის გაჩერება არ ხდება, მაგრამ კვლევა აუცილებლად არის ჩასატარებელი. კი ბატონო, თქვენ შეგიძლიათ მიბზანდეთ ბატონ დავითთან და კონკრეტულად დაგაკვალიანებთ რა კვლევებია საჭირო ჩაიტაროთ. ბატონ დავით, ბავშვს აქვს პარკუჩთა შუა ძგიდის დეფექტი 5 მმ მემბრანოზულ ნაწილში. თიკო მოგესალმებით, ადრე ვიყავი ცოტა თქვენთან. მაგრამ მაინტერესებს ახლა მე სხვასთან წავედით, ოპერაცია რომ არ გავუკეთოთ, რა გართულება შეიძლება მოყვეს? ძალიან დიდი მადლობა იმ თანატკომისთვის, რაც გაგვიწიეთ. ან რომ დაველოდოთ 4 წლამდე ცოტა არეული კითხვა. Субаортолური მემბრანოზულ ნაწილში პარკუჩთა შუა ძგიდის დეფექტი 5 მმ. ან თქვენთანაც ნამყოფია, როგორც ჩანს სხვა. ასაკი დაწონა თუ წერია? არ წერია. 4 წლამდე დაველოდოთ, ანუ 3-3 წლის უნდა იყოს. ალბათ სავარაუდოდ, იმიტომ რომ 4 წლამდეო. არ ვიცი, თუ შეიძლება მოიწერეთ ამასთან დაკავშირებით. რომ მეტი კონკრეტულად ასე. გასაგებია, რა თქმა უნდა, ზონაზე და ასაკზე არის დამოკიდებული აი 5 მმ-იანი დეფექტის ქმედება სხეულზე. არის თუკი градиенти паркучев шори საკმაოდ მაღალია, თუკი დეფექტი არ მდებარეობს ისე რომ აორტის ну აორტას არ ეხება, ან პირიქით ფილტვის артерიის მხარეს არ არის, დანამდვილად არის პერიმემბრანოზული და ვთქვათ ბავშვის წონა აღემატება, აი თქვენ შემთხვევაში ვთქვათ 5-6 კილოს, მაშინ შესაძლოა თერაპიულ თერაპიაზე იყოთ რაღაც პერიოდი, მაგრამ აუცილებელი არის საკმაოდ ხშირად 3 თვეში ერთხელ, ან 6 თვეში ერთხელ რომ გაიაროთ ეხოსკოპია. იმიტომ რომ უნდა ინახოს იმატებს მარცხენა პარკუჩის ზომა თუ არა, იკლებს градиенти პარკუჩებს შორის თუ არა. ის აორტის აფრა ჩასულია დეფექტამდე თუ არა. საკმაოდ ბევრი მაჩვენებელი არის, რომლებიც ერთად უნდა შეფასდეს ექიმის მიერ. და თუ კი ჩვენთან იყავით და ჩვენ გაგიშვით რაღაც პერიოდში, ნუ მაშინ ახლა უკან სიტყვებს არ ავიღებთ, რამდენი ხნით გაგიშვით, მაგრამ ეჭვმებარება რომ 4 წლით მყავხართ გაშვებულნი. კი ბატონო. აა ძალიან ბევრი კითხვებია ბატონ დავით, უბრალოდ აი ზოგი ძალიან რამდენჯერმე გამოუშვა კითხვა, მთხოვს ფიზიკურად წარმოუდგენელია ამათი საკითხვა. გამარჯობა, ჩემს გოგონას 4 თვის ასაკში გაუკეთეთ გულის ოპერაცია. მას თანდაყოლილი გულის მაკი ჰქონდა, ფალოს ტეტრადა. ერთ-ერთი ქირურგიული ჩარევით მოგვარდა, ერთი ქირურგიული ჩარევით სამი პრობლემა და ღია ოვალური ხვრელი ღია დატოვესო. ყოველწლიურად გამოკლევებს უტარეთ ბავშვს, 4 წლის არის ბავშვი ახლა, ოვალური ხვრელი ისევ ღია 4 მმ-მდე. ხანდახან, მაგრამ იშვიათად ვატყობ, რომ ტუჩები უმუქდება ლურჩფერში გადადის, რთუ გოგონა ემოციების სახწევს და ძალიან ბევრს მოძრაობსო. შეიძლება თუ არა რომ ფერის ცვლილება გულის დატვირთვის ბრალი იყოს და თუ შეიძლება რომ ვატარო აი ან ცეკვაზე ან ტანვარჯიშზე ცურვაზეო. Ну, 4 თვის ასაკში როცა კეთდება ფალოს ტეტრადის რადიკალური კორექცია, სასურველია რომ დარჩეს შუნტი წინაგულებს შორის, იმიტომ რომ ამ ასაკში ბავშვს საკმაოდ შესაძლოა იყოს მარცხენა პარკუჭის მოცულობის ну, ზომიერი ნაკლოვანება. ხო? Вот. Да, амитом эс хврели гвазлевс гул сашвалебас, ро туки гадаитвирта марцхена нацилеби сисли гадао маржни да пирикит. Рад шейхеба силурджес. Эс гамосаклеве არის, убралот არის дарченელი градиенти ფილტვის артериაზე თუ არა და დატვირთვის დროს туки ღია ავალური ხვრელი საკმაოდ დიდი ზომის არის, მაშინ შეიძლება რომ სისხლი ცოტა გადავიდეს ლურჯი სისხლი მარჯვნიდან გადავა მარცხნივ და გარდა ამისა, მაგრამ არსებობს კიდევ ნევროლოგიური ფაქტორი, როცა ვთქვათ, საერთოდ ჯანმრთელ ბავშვთან თუჩები, თითები ულურჯდება უბრალოდ იმისთვის, რომ ხდება ესეთი კაპილარო სპაზმი. Ну, ეს რა თქმა უნდა სამკურნალო არ არის ესეთი. კი ბატონო. ჩვენ უნდა დავასრულო ჩვენი გადაცემა, ერთი წუთი დაგვრჩა. ბატონ დავით, ამიტომ შემაჯამებლად რომ გვითხრათ, ისე ბევრი თემები ასევე COVID-19-თან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ განუმარტოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, კლინიკა ჯერარსი რა სპეციალურ კვლევებს თავაზობს
COVID-19 დაავადებულ ან უკვე გადატანილ პოსტკოვიდურ მდგომარეობაში მყოფი ბავშვებისათვის და თქვენი შეფასება რეზიუმე ზოგადად გულის მანკებთან დაკავშირებით. Ну, კვლევებზე ვთქვი, ვატარებ ყველა კვლევას. სასურველი არის, როცა COVID-ის შემდგომ ექსკვირაში თუ განვითარდა ესეთი ანთებითი პროცესი, რომ გამოიკლიოს ბავშვი, საჭიროების შემთხვევაში ჩვენ დავაწვენთ, ჩავატარებთ თერაპიულ კვლევას, საჭიროების შემთხვევაში იგივე ინვაზიურ კვლევებს, რასაც ქვია კატეტერიზაცია. მაგრამ იმედი მაქვს, შევძლებთ მარტო თერაპიულად. რაც შეეხება საერთო ჯამს, ну, როგორც მოკლედ დიახ. უნდა გამოიკლიოს ბავშვი, რა უნდა თქვა. იგივე არა მარტო ესე ახალშობილი რო დაიბადა, არა მარტო კარდიოლოგთან უნდა მიხვიდეთ, უნდა იყოს ნევროლოგიური, ну, საერთოდ პედიატრთან. პედიატრი უკვე ადრე ვამბობდი, რომ პედიატრი არის სერვისების ბოდიში სიტყვაზე ჭიშკარი, სადაც შედიხარ და პედიატრი უკვე იტყვის ნევროლოგთან, კარდიოლოგთან, ნეფროლოგთან, შესაძლო აღბერთ ფაქტას საერთ არავისთან რო არ დაჭირდეს. და ბოლოში მინდა უბრალოდ ქალბატონაკა თქვა, სულ ნახევარი წუთს წავიღებ, რომ მე მადლობელი ვარ პირველ რიგში ჩვენ სამინისტროს მიმართ იმისთვის, რომ სამინისტრო თანხმობა მისცა კლინიკებს, რომ გაკეთდეს არამარტო ერთი გულის თანდაყოლილ მანკების კლინიკა. ეს ქმნის ჯანსაღ კონკურენციას და აუმჯობესებს ხარისხს. ჯანდაცვის სამინისტრო მამხრი პლურალური გარემოს შექმნა, ყველას მიეცეს საშუალება და თქვენმა კლინიკამ, როგორც ვიცი, მაღალი კლასის სათანადო აღჭურვილობით უპასუხა ამ გამოწვევას. მაგრამ ერთი რაღაც უნდა თქვა, რომ მე არ ვარ კმაყოფილი იმით, ნუ ეს ჩემი პირადი არის, რომ ბავშთა სერვისი, ბავშთა რა ქვია, სამედიცინო სერვისი ძირითადად უნდა იყოს სახელმწიფოს ხელში. არა მარტო ისე, რომ დაფინანსება მიდის სახელმწიფოს კლინიკები უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ, მე მგონი, ერთადერთი ქვეყანა, სადაც 90%-ზე მეტი კლინიკები, თან ბავშთა კლინიკები არის არა სახელმწიფოს ხელში. ეს ჩემი საზრით არასწორია. ძალიან დიდი მადლობა იმ სრულყოფილი საუბრისთვის, იმ ამომწურავი საკითხებზე, თემებზე პასუხებისათვის, რომლებიც თქვენ ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს გაეცით. კარდიოქირურგია და მისი მთავარი გამოწვევები იყო გულის თანდაყოლილი მანკები და მასთან ბრძოლის ქირურგიული საშუალებები ბავშვებში, COVID-19 და კარდიოლოგიური პრობლემები, მასთან ბრძოლის გზები და საშუალებები, ასევე რას თავაზობს კლინიკა ჯერარსი აღნიშნული პრობლემების გამოსაკვლევად. თქვენ გვიყურებდით და გვისმენდით FM 92-სა და 3-ზე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ბატონ დავითს კომპეტენტური პასუხისათვის, მადლობა კლინიკა ჯერას, რომ პაციენტებისთვის მას აქვს ასეთი სერვისი. ძალიან დიდი მადლობა, ჯანმრთელობას გისურვებთ. რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ სამედიცინო გადაცემა პრევენცია. გაიგეთ უფრო მეტი სხვადასხვა დაავადებებზე და მათთან ბრძოლის მეთოდებზე. მიიღეთ სასარგებლო რჩევები თქვენი ჯანმრთელობისთვის. FM 92.3 გადაცემა შეიცავს კომერციული შინაარსის ინფორმაციას.